დღეს საკრებულოს სხდომაზე ბათუმის მუნიციპალიტეტის 2022 წლის ბიუჯეტი ხმაურის და სიტყვიერი დაპირისპირების ფონზე დამტკიცდა. ბათუმის მერიის ინფორმაციით ბათუმის მთავარი ფინანსური დოკუმენტი 254 მილიონ 47400 ლარით განისაზღვრა, რაც 2021 წლის საწყის ბიუჯეტს 103 მილიონი ლარით აღემატება, ხოლო მიმდინარე წლის მოქმედ ბიუჯეტს 59 მილიონ ლარზე მეტით. ბიუჯეტის პროექტი ბათუმის მერმა არჩილ ჩიქოვანმა წარადგინა. ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის 2022 წლის ბიუჯეტის პროექტით გათვალისწინებულია შემდეგი ძირითადი პრიორიტეტების დაფინანსება: ბათუმის საკრებულოსთან, სადაც 2022 წლის ბიუჯეტი ხმაურისა და ოპოზიციის პროტესტის ფონზე დამტკიცეს, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია მივიდა. მელიას თქმით, გადარჩეული საკრებულოს მიერ დამტკიცებული ბიუჯეტი ამ სახელმწიფოს ნამდვილად არ უნახავს. ყოველგვარ კანონიერ საფუძვლად მოკლებულია ეს ხელისუფლება, მათ მორალური და პოლიტიკური საფუძველი გამოეცალათ. ფასები რო იზრდება, იცი? ხელფასებს რო იზრდის, იცი? მერე? მერე რატო არიგებ? თელ საქართველოს. რატო არიგებ ხმას? ყველას ეზრდება. თელ საქართველოს. და რამდენ 77000 ბავშვი რო ფშიერია, იცი? შენ აი ნას რატო არ დაინტერესებს? მე პრემიერმა გამოვიდა და შეუცირებო იძახეს. რა უნდა გამიგონოს დედათი ვარ უმაღლესი საბჭო? შენ ჩემს სამშოუ ადგილიდან ჩემი სამშოუ ადგილიდან ჩვენმა პოლიტიკურმა ოპონენტებმა გააკეთეს სწორება დესტრუქციაზე, როგორც ყოველთვის გააკეთეს სწორება იმაზე, რომ ქალაქში შეჩერებული იყო ინფრასტრუქტურული პროექტები, ქალაქში შექმნილი იყო კრიზისი, ქალაქში ქალაქს არ ეფუნქციონირა და მის ინსტიტუტებს არ ეფუნქციონირა. ეს არის ძალიან ძიმედ მოსასმენი დიახ, ჩვენი პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება არის ყოველივე ზემოაღნიშნულის თავიდან აცილება, ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების შესაბამისად სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში შეტანილი არის შესაბამისი დათქმა 10% სახელფასო ნაწილი ზრდა ყველა საჯარო მოხელეზე, ყველა რგოლის საჯარო მოხელეზე. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ეს ასახული არის, როგორც საქართველოს მიმდინარე წლის საბიუჯეტის პროექტში, ასევე ბუნებრივია ჩვენც და სხვა მუნიციპალიტეტებით, ისევე როგორც ყველა საბიუჯეტო ორგანიზაცია მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. ადამიანის ყოლობა შეუმჩნეველი ფართო საზოგადოების მხრიდან, ნუგზარ ფუტკარაძე, ადამიანი ჩვენი გამარჯვებული მაჟორიტარი დეპუტატი ქალაქ ბათუმში, რომელთანაც აწარმოებდნენ, არ ვიცი, შანტაჟის ენით საუბარს და რაზგონებოდ დღეს ხელისუფლება, რომ ჩვენ რაშუაში ვართ, ხა ვიღაცა 100000 დოლარს თავაზობდა, ჩვენ რაშუაში ვართ. ქუჩა მოდის აბსოლუტურად მთელი თავისი სიძლიერით და სიმძლავით მოქმედებაში. ქუჩა, სადაც არაძალადობრივად წყდება ოლიგარქის მიმტაცებელი რეჟიმის ბედი. ასე ყოველ